მისარი იმდენად ძიმე ნარკოტიკი და იმდენად ძიმე გართულებებს იწვევს ფსიქიკის მხრიდან და ჯანმრთელობის მხრიდან და თან ამას დაემატა ის, რომ ამ ნარკოტიკების ფარდის ქვეშ ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის ნარკოტიკი სინთეტური შემოვიდა, რომელსაც ბიოს ეძახიან და უვნებელს. აღმოჩნდა, რომ ეს არის უმძიმეს ტიპის სტიმულატორები, გალუცინოგენები, ანუ სხვადასხვა ნაზავი, სხვადასხვა ნივთიერებები, რომლებიც სიკვდილსაც კი იწვევენ. GPA ეს ყველაფერი, ეს სინთეტიკა ყველაფერი. ეს მაქსიმუმ ერთი წელი. ამდის ვერც გაიკეთებს ადამიანი და ვერც მოწევს. კლავს ეგრევე. ნელ-ნელა იკლავს ადამიანი თავს რა. მაგარი სიბნელია და მაგარი ჯოჯოხეთში ხდება ადამიანი რა. მე ბევრი რაღაცა დავკარგე. Окрет. Винс пикропс магаз. То арунда адамес. Цхоре арунда. Оджахи арунда сикварули, хо машин да дайго поставь.